მოგესალმები ძვირფასო. ეს დრო შენია, რათა განთავისუფლდე ნეგატიური აზრებისგან, შეინარჩუნო შინაგანი სისუფთავე და გარდაქმნა ყველა ნეგატიური ემოცია ღვთაებრივ ძალად. მოეწყო სიმშვიდეში კომფორტულად. ჩაისუნთქე ღრმად და ნელა ამოისუნთქე. ნება მიეცი საკუთარ თავს ამ მომენტში იყო სრულიად მშვიდად და თავისუფლად. დახუჭე თვალები და წარმოიდგინე, როგორ ეშვება შენს თავზე ნაზი ოქროსფერი სინათლე, რომელიც გონებას გისუფთავებს ყველა მძიმე და არასასურველი აზრისგან. თითოეული ჩასუნთქვისას შეავსე შენი სხეული ამ ღვთაებრივი სინათლით და შეიგრძენი ეს სიწმინდე. ხოლო ყოველი ამოსუნთქვისას გაუშვი შენგან ყველაფერი, რაც არ გჭირდება. ახლა წარმოიდგინე, რომ შენს გულში ჩნდება ნათელი, მზისფერი ცეცხლი. ეს არის ღვთაებრივი ალქიმიის ძალა. მიუახლოვდი შენს ნეგატიურ ემოციას. ეს არის სიბრაზე, შფოთვა, შიში თუ ტკივილი. შეხედე მას სიყვარულით და უთხარი: მე გიღებ შენ, რათა გარდაგქმნა პოზიტიურ ძალად. და ამ წამიდან ეს ემოცია იწყებს ტრანსფორმაციას. სიბრაზე იქცევა სიმტკიცედ, შფოთვა სიბრძნესა და ნდობად, ტკივილი ღრმა ღვთაებრივ ძალად, ხოლო შიში სიმამაცედ. შინაგანად გრძნობ, თუ როგორ იზრდება შენში ენერგია, რომელიც შენს გონებას ნათელ, სუფთა და თავისუფალ სივრცედ აქცევს. ახლა მთელი შენი არსება სუნთქავს სინათლით. შენს გონებაში სუფევს სისუფთავე, გულში კი ტრანსფორმირებული ღვთაებრივი ძალა, რომელიც გინათებს ცხოვრების გზას. გაიმეორე ჩუმად ან ხმამაღლა. მე ვამაღლებ ჩემს გონებას. მე ვიღებ ჩემს ფიქრებს და ემოციებს სიყვარულით და ვაქცევ მათ ღვთაებრივ ძალად და ენერგიად. მე ვარ სუფთა, ძლიერი, ნათელი და ღვთაებრივი სული. ახლა დააკვირდი შენს ფიქრებს, განზრახვებს და რომელიც არ მოგეწონება, როგორც ღვთაებრივ სულს, შენი შინაგანი სინათლით მოახდინე მისი მომენტალური ტრანსფორმაცია. მშვიდად გააგრძელე დაკვირვება, რამდენ ხანსაც გსურს. და როდესაც მოისურვებ, ნელ-ნელა დაუბრუნდი სივრცეს, რომელშიც ახლა იმყოფები. შეიგრძენი სუნთქვა, შენი სხეულის სიმძიმე და მშვიდობა, რომელიც უკვე შენშია. გახსოვდეს, რომ შენი გონება ყოველთვის შენს ხელშია და. შეგიძლია ნებისმიერი ნეგატიური ემოცია გარდაქმნა მოტივაციად, ძალად და ღვთაებრივ ნათებად. მადლობით გაუღიმე საკუთარ თავს, სამყაროს, ამ სიბრძნისთვის და იმ ყველაფრისთვის, რაც გიბოძა. ღრმად ჩაისუნთქე და როცა მზად იქნები, ნელა გაახილე თვალები. ეცადე შეინარჩუნო ეს ამაღლებული ვიბრაცია, რაც შეიძლება დიდხანს. და გჯეროდეს, რომ შენი ნეგატიური ფიქრებისა და ემოციების მუდმივი ტრანსფორმაციით თავადვე მოახდენ შენი ბედნიერი რეალობის ფორმირებას. გისურვებთ უსაზღრო ბედნიერებას.